მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ. და თქვენთვის გაიშლება კარტი, ჩვეულებრივი კარტი, სათამაშო კარტი. და აგრეთვე შეიძლება მოვიშველიო ტაროც. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც გაინტერესებთ, თუ რა პასუხი იქნება თქვენთვის. Და მინდა ერთ ორ კომენტარზე გავამახვილო ყურადღება. პირველი კომენტარი, რომელიც გაღიზიანებულმა, ასე ვთქვათ, ჩემმა მსმენელმა მომწერა და მეორე კომენტარსაც გეტყვით მერე. ესე იგი, პირველი კომენტარი, რომ ღიზიანდება ადამიანი, რომელიც მე მისმენს, ღიზიანდება, როცა კარტს ვიღებ, აი ბოლოდან, დასტის ბოლოდან. მე მგონი ხედავთ თქვენ, რომ ვჩეხავ ძალიან კარგად. ნახეთ? აი, ძალიან კარგად. ყოველი კარტის ამოღების წინ, აი ასე ვჩეხავ. რა პრობლემაა თქვენთვის, რომ მე ბოლოდან ვიღებ კარტს? იქნებ მე გული ასე მთხოვს, ქვეცნობიერი ჩემი. იქნებ ასე მთხოვს, რომ აი კარტი ზუსტად აი აქედან უნდა ამოვიღო, აი აქედან. ზოგჯერ მთხოვს აქედან ამოვიღო, ზოგჯერ აქედან. აი ეს არის პასუხი. გესმით? და კიდევ მეორე კომენტარი. მეორე კომენტარი გაღიზიანებული მსმენელი მწერს, რომ მას ნერვები ეშლება, როცა ჩემს მსმენელს ვეუბნები, დარჩეს ვიდეოს ბოლომდე, მიყუროს და მისმინოს. აი ეს რატომ გაღიზიანებთ, მე ვერ გავიგე. ესე იგი, მე გთავაზობთ ჩემს მომსახურებას. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს ეს საკითხი, რომ თქვენ ამ ინფორმაციით იყოთ შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული. რა არის ამაში ცუდი? რა არის ამაში ცუდი? მომწერეთ თქვენი აზრი. რა არის ამაში ცუდი? და აგრეთვე ისიც მომწერეთ, ვინც ღიზიანდებით დასტის ბოლოდან, რომ ვიღებ კარტს. რატომ არ მოგწონთ აი ეს? რას გრძნობთ აი ამ დროს? შეიცანით საკუთარი თავი. აბა ამოიცანით, რა არის ეს? რა, რომელ თვისებასთან გაქვთ საქმე? ყველაფერს აქვს თავისი სახელი, ქვია ხო ყველაფერს? აი როცა ბოლოდან ვიღებ კარტს, რას გრძნობთ ჩემს მიმართ? აი ეს მომწერეთ. კეთილი. ეხლა დავიწყოთ საუბარი. დავიწყოთ საუბარი. რაზე დავიწყოთ საუბარი? და თქვენს წარმატებაზე, თქვენს მომავალზე, თქვენს ეხლანდელ მდგომარეობაზე, თქვენს ჯანმრთელობაზე, თქვენს იმედებზე, თქვენს მოლოდინებზე, რასაც ელოდებით ცხოვრებიდან. ვნახოთ, რას ელოდებით თქვენ ცხოვრებიდან, ვინც ეხლა მიყურებთ თქვენ. ვნახოთ. რას ელოდებით? ეს არის კვერთხების დედოფალი. მამაკაცებისთვის კვერთხების დედოფალი, ეს არის, ნუ, საყვარელი ქალი. ვისაც გინდათ აი ესეთი ქალი, თქვენი სურვილია, რომ შეგხვდეთ ეს ქალი. შეიძლება უკვე იცნობთ და ცდილობთ მისი გულის მონადირებას. აი ეს არის ის ქალი, კვერთხების დედოფალი. აბა ვნახოთ ქალბატონებისთვის, რასაც ელოდებით თქვენ მომავლიდან. ვნახოთ, რას ელოდებით თქვენ მომავლიდან. ქალებს აინტერესებთ ფინანსური კეთილდღეობა. ფინანსური კეთილდღეობაც და ორი ადამიანის შეხვედრა. თქვენს პარტნიორთან შეხვედრას ელოდებით. ეს ერთი მნიშვნელობა და მეორე მნიშვნელობა ფინანსური კეთილდღეობა. ეს იყოს ეს ორი არგანი აქ. აქეთ იყოს მამაკაცებისთვის, აქეთ იყოს ქალბატონებისთვის. აქეთ ვისაუბრებ მამაკაცებისთვის, აქეთ ვისაუბრებ ქალბატონებისთვის. მამაკაცებო, აბა მისმინეთ. გავაგრძელოთ ახლა თქვენი ინტერესი. თქვენი ინტერესის სფერო უახლოეს პერიოდში რა არის? რვიანის მონეტები. რვიანის მონეტები, ეს არის აქტივობით მიღებული ფინანსები. რაღაცა ნაბიჯებს დგავთ და იმედი გაქვთ, რომ, ნუ, ფინანსებს აიჭერთ ხელში, ფულს, ანუ ხო? აბა ვნახოთ, რამდენად არის პერსპექტივა, რომ თქვენ უახლოეს პერიოდში დაიჭერთ ფულს ხელში. ეს არის რვიანის თასები.
რვიანის თასები, ნუ ემოციები ამოვიდა და ამაზე ძალიან ისეთი ემოციური ლაპარაკი. ორი ერთნაირი კარტი, რვიანი, რვიანი, ეს არის ლაპარაკი. ვნახოთ და კიდევ შევეკითხოთ, რამდენად არის ალბათობა, რომ თქვენ დაიჭიროთ ხელში ერთი კვირის მანძილზე რაღაცა თანხა, რომელიც წაგადგებათ თქვენ, ასე ვთქვათ, წაგადგებათ, ნახოთ. ნახოთ. ერიდეთ მამაკაცს, რომელმაც შეიძლება მოგატყუოთ. ეს ერთი. ეს ერთი გაფრთხილება. აბა ნახოთ, ენდეთ საკუთარ თავს. საკუთარ თავზე დაყრდნობით თუ უფრო მოიგებთ. აბა ნახოთ. საკუთარ თავზე დაყრდნობით. ოთხიანის თასები. ოთხიანის თასები ცოტა მეტი ენერგია საჭირო, მეტი მუხტია საჭირო. ოთხიანის თასები, ეს არის უფრო ემოციების თემა. ადამიანი როცა ფიქრობს, აბა იქ ისე იქნება, ასე იქნება, ნუ რაღაც საკუთარ თავში დარწმუნებული არ არის. ოთხიანის თასები, ეს არის საკუთარ თავთან ბრძოლა. ნახოთ. თქვენი გაძლიერება, რამდენად წაგადგებათ ერთ კვირაში. თქვენი, ნახეთ, ფინანსებთან შეხვედრა. ორიანი ხო შევთანხმდით, რომ ეს არის საერთოდ შეხვედრა, ხო? შეიძლება იყოს ორი ადამიანის შეხვედრა, შეიძლება იყოს, აი ნახეთ, მონეტებთან, ეს ქალის არის. ნუ თქვენი. ეს არის წარმატებასთან, აი წარმატებას შეხედავთ, აი ესე, აი თვალებში. თვალებში შეხედავთ. შეიძლება ეს იყოს კონკრეტული ადამიანიდან მოდიოდეს რაღაცა შეთავაზება, ან შეიძლება, ნუ რაღაცა ფინანსები გაჩნდეს. ყოველ შემთხვევაში შეხვედრა, აი ესეთი შეგრძნება გექნებათ. შეგრძნება, რომ თქვენ ფინანსურად რაღაც გაძლიერდებით უცბად. აბა ნახოთ კიდევ რა ჩანს ერთ კვირაში. კიდევ რა ჩანს ერთ კვირაში? ერთ კვირაში ჩანს კვერთხების, უფრო სწორად მონეტების. მონეტები, კარტში ეს არის ფული, ტაროში ეს არის კვერთხები. კვერთხების პაჟი. კვერთხების პაჟი, ეს არის სურვილი, მიზნის მიღწევა. და კარტში კი ეს არის ფული, როცა ადამიანს ჭირდება ფული. ვიცი, გჭირდებათ ფული. აბა ნახოთ კიდევ ჩავეკითხოთ. ერთი კვირის თავზე, 7 დღე, მე-7 დღეს, დღეიდან გადათვალეთ, მე-7 დღეს, ნახოთ, როგორ გხედავთ თქვენ ფინანსებთან დაკავშირებით. მამაკაცებო, თქვენთვის პასუხი. ფინანსებთან დაკავშირებით, ერთ კვირაში, 7 დღემდე, ქალისგან ჩანს გამონათება მონეტებთან დაკავშირებით. მონეტა, მონეტა. გესმით? მონეტა, მონეტა. აბა ვნახოთ ერთი 78 კარის დასტას შევეკითხოთ. ერთ კვირაში რა კარი გაიხსნება თქვენთვის? ერთ კვირაში რა კარი გაიხსნება თქვენთვის? ნახოთ. მამაკაცებო, თქვენთვის პასუხი. ერთ კვირაში რა კარი გაიხსნება თქვენთვის? ეს რა არის? ემოციები, ისევ და ისევ ემოციები წამოვიდა წინა პლანზე და დაიმახსოვრეთ კიდევ მამაკაცებო, ემოციები აფრკოლებს ყველანაირი წარმატების შემოსვლას. ეს შეიძლება იყოს პირად საკითხებთან დაკავშირებით, შეიძლება იყოს კარიერა, ფინანსები, ბიზნესი და ასე შემდეგ. ემოციები, ეს არის დაბალი ენერგეტიკული სიხშირეები, რომელიც, როგორ გითხრათ, ხელს უშლის ყველაფერ კარგს, ყველაფერი კარგის წამოწყებას. ამისათვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თქვენ მოთოკოთ თქვენი ემოციები, თქვენი ნერვიულობა და უფრო მეტი მუხტი. უფრო მეტი მუხტი. ეს რა არის? ხო. აქ ჩანს მონეტების რაინდი. Ну, ай, რაინდი, მამაკაცი, რომელიც ხედავს ინტუიციურად, რომ მას უახლოვდება აი ეს მონეტების თემა. თითქოს რაღაც მოლოდინის რეჟიმშია. და მინდა გაჩვენოთ კიდევ მეორე პერსონაჟიც, რომელიც აი იქიდან თითქოს ესაუბრება.
თითქოს რაღაცა ინფორმაცია, რაღაცას ეუბნება, რომ ნუ გეშინია, ნუ ნერვიულობ, ნუ ნერვიულობ, ყველაფერი კარგად იქნება. აი ნახეთ. ეს არის რაინდი. ხელში საჩუქარი უჭირავს. Da აქ კიდე, ნუ ქალბატონი, ამ შემთხვევაში ქალბატონი, შეიძლება ქალბატონიც იყოს. ყოველ შემთხვევაში ეს ადამიანი თქვენ გეუბნებათ, აი ნახეთ, კონტაქტში ხართ თქვენ ერთმანეთთან. ეს ადამიანი თქვენ გაიმედებთ, იმედს გაძლევთ, რომ ყველაფერი კარგად იქნება. აქ არის ძალიან ისეთი სასიხარულო და ძალიან ისეთი კარგი ემოციები. გაღიმებულია ქალბატონი. Da თქვენც. Da ვნახოთ, ავჩეხო დასტა. Арчехо. Арчехо даста და ვნახოთ. ესე იგი, მამაკაცებისთვის საუბრობ. თქვენი მომავალი, როგორ ჩანს? გამონათებები. გამონათება, აბა ვნახოთ როგორია. გამონათება. ხუთიანის თასები ამოვიდა. ეს არის ცრუ განგაში, რომელიც სავარაუდოდ ხშირად გახასიათებთ თქვენ, რომ ყველაფერი ისე არ არის, როგორც თქვენ გინდათ, ვაიმე არა, ეს არ მოხდება და რაღაც, აი სულ რაღაცა შფოთვები, სულ რაღაცა შიშები გაქვთ, გესმით? აი ეს შიშები კი იზიდავს შიშს, სიხარული იზიდავს სიხარულს, შიში იზიდავს შიშს, აგრესია იზიდავს აგრესიას და ასე შემდეგ. ამიტომ შიშები, უიმედობა, ეს განდევნეთ. რასურს სამყაროს თქვენთვის მომავლიდან ვნახოთ და რამდენად იქნება ეს პერსპექტივა, სიკეთეების პერსპექტივა. რა პერიოდსაც გადიხართ, ეს არის თქვენი სულიერი განვითარების, სულიერი გაბრწყინების პერიოდი. თქვენკენ მოდის ღვთისმადლი, ნუ ჩქაროთ, ყველაფერი თავის დროზე იქნება. თქვენ ჩახართ გაძლიერებული აი ამ დუმარებაში და ამ მოლოდინის რეჟიმში, ოღონდაც კიდევ და კიდევ დაიმახსოვროთ, რომ შიში უიმედობა. შიში უიმედობა და აი როგორ გითხრათ, იცით? ურწმუნობა, იცით, მომავლის რწმენა უნდა გქონდეთ. ნახოთ. ხო, ну, ეს არის ისეთი რაღაცა, რაც თქვენშია. 21-ე არკანი, ახალი რაღაცა იწყება თქვენ ცხოვრებაში, ახალი განახლება, აი როგორც აი ახალი ბავშვის დაბადება, ხო, როგორც აი ახალი თითქოს მეორე სიცოცხლე ეხსნება. შეიძლება ვიღაცას მესამე სიცოცხლეს გაეხსნას. რაღაც აი ახალი იწყება, ძალიან გლობალური, ძალიან მნიშვნელოვანი. და ეს ახალი, ვნახოთ რას მოგიტანთ თქვენ. ეს ახალი მოგიტან თქვენ ძალიან საინტერესო რაღაცას. მამაკაცთან ამოვიდა, მამაკაცების მხარეს, აი აქეთ მარცხნივ ამოვიდა მონეტების დედოფალი. მონეტების დედოფალი, ეს არის ქალი, რომელიც აი მთლიანად მონეტებშია. შეიძლება ამ ქალისგან წამოვიდეს დახმარება, ან შეიძლება ეს იყოს ბანკი, ან შეიძლება ეს იყოს სამსახური. კი ბატონო, თქვენთვის ჩანს, როგორ იცით, აი ნახეთ, თქვენთვის ჩანს აი ასეთი რაღაც დიდი ბედნიერება, თითქოს საკუთარი კერა, საკუთარი კუთხე, საკუთარი ოჯახი და მონეტების დედოფალი. ძალიან საინტერესოა ხო ეს ყველაფერი. მამაკაცებო, თქვენ რაღაც რთულ გზას გადიხართ. მე ხა ვერ ვიტყვი, რომ ყველაზე რეზონირდება ეს ინფორმაცია, რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა. და ამიტომ თქვენ თვითონ უნდა მიხვდეთ, ვიზე იქნება ეს თქვენ თვითონ. მოდით ახლა გადავიდეთ ქალბატონებზე. ქალბატონებო, თქვენი მომავალი, რასაც თქვენ ელოდებით მომავლისაგან? ნახოთ. მომავლიდან რას ელოდებით თქვენ? რასაც თქვენ ელოდებით? აქ ჩანს ნერვიულობა, თითქოს პარტნიორთან წაჩხუბებული ხართ, თითქოს ეს ურთიერთობა გაჩერებულია. ათიანის ყვავები ჩანს. ურთიერთობა, რომელიც გაჩერებულია. ვნახოთ აბა რას ფიქრობს ერთი ის ადამიანი. კონკრეტული პიროვნება რას ფიქრობს? ხრიანის კვერთხები. ეს პიროვნება ფიქრობს, რომ დავბრუნდე თუ არა უკან ამ ურთიერთობაში.
ღირს კი დაბრუნება ამ ურთიერთობაში, აი რაღაც ამაზე ფიქრობს. ნახოთ, აბა ქალბატონო, თქვენ თუ გსურთ ამ პიროვნების დაბრუნება. ხუთიანის ხმლები ამოვიდა. თქვენი მდგომარეობა აქ ესეთი ჩანს, თან გინდათ, თან არ გინდათ. თან გიყვართ, თან მიჩვეული ცხარ, თან დამოკიდებულება გაქვთ ამ პიროვნებაზე, ნუ ამაგი და ასეთი რაღაცა. მაგრამ თან რომ იხსენებთ მის დაუდევრობას, მის უყურადღებობას, ეს ყველაფერი რომ გახსენდებათ, მერე უკვე აღარ გინდათ. აბა ვნახოთ, ბოლოსდაბოლოს გინდათ თუ არ გინდათ ამ ურთიერთობის გაგრძელება და რამდენად კმაყოფილი იქნებით. გინდათ თუ არ გინდათ, გინდათ ეს პიროვნება. შეიძლება დაბრუნდეს კიდევაც, მაგრამ კმაყოფილება ნაკლებად ჩანს. ისევ ემოციურ გარღვევა ჩანს, ისევ ემოციებში ყოფნა და ისევ რაღაცა მოჯადოებულ წრეში ყოფნა. აი. ამოვიდა ყვავების ტუზი. ეს არის ქალბატონისთვის. მოდით ნახოთ, მოკლედ შევეკითხოთ ერთი თქვენი მომავალი. 78 კარის დასდას თქვენი მომავალი. თქვენი მომავალი, კი ბატონო, რაღაცა მთავრდება აშკარად და იწყება ახალი თქვენ ცხოვრებაში. თქვენ ეს განსაცდელი ისე გაგაძლიერებთ, ისე, რომ აი არ ვიცი, სასწაულად აქ ამოხვედით როგორც ძალა. შემდეგ ნახოთ. ხო, ამის მერე თქვენ ფიქრობთ, რომ რაღაც გაბავთ, იცით, გეტყვით. იმედი და რწმენა გაქვთ ცოტა დაკარგული მომავალზე. იმედი და რწმენა, რაღაც წარსულისკენ იყურებით. წარსულისკენ, იმ დროს, როცა მომავალში ძალიან კარგი პერსპექტივა გაქვთ. ძალიან კარგი. ოთხიანის ხმლები, თქვენ ისევ გეფიქრებათ თქვენს კონკრეტულ პიროვნებაზე, თქვენს ჩაფიქრებულ პიროვნებაზე, სანამ არ დაასრულებთ ამაზე ფიქრს, მანამდე ახლის იმედი არ ქონდეთ. დაასრულებთ მასზე ფიქრს, მალე ერთ კვირაშივე გამოჩნდება სხვა. ამიტომ გაითვალისწინეთ ეს. დაასრულეთ მასზე ფიქრი. აი, ემოციებთან არ დაკავშირებული ეს ყველაფერი. მამაკაცის ემოციები და, ნუ, თქვენ ჩახართ აქ, როგორც იქნა მონეტების დედოფალი. მონეტების დედოფალი, თქვენ ჩახართ ქალბატონი, რომელიც ერთდროულად, ერთბაშად, ერთ მშვენიერ კვირას, ერთ მშვენიერ რაღაცა დღეების რაღაცა პერიოდში დაიჭერთ რამდენიმე გასაღებს ხელში. ეს იქნება თქვენთვის აი ძალიან დიდი სიურპრიზი სამყაროდან. აქ ჩანხართ როგორც მონეტების ტუზი. და თქვენ ნახეთ, რამდენი გასაღებები გიჭირავთ ხელში. ეს გასაღებები არის შანსი, არაერთი შანსი, 1, 2, 3, 4 შანსი, რომელიც ხელთ გიჭირავთ. ჩანს აქ თქვენი განწყობა, ბედნიერი განწყობა და აგრეთვე მწვანე ფერის კაბა გაცვიათ. მწვანე ფერი, ეს არის გულის ენერგეტიკული არხის ფერი. გულის ფერია ეს, მწვანე. თქვენ გაცვიათ აქ მწვანე კაბა, ეს ნიშნავს იმას, რომ თქვენ ბედნიერებას ნახავთ თქვენს პირად საკითხებში. თუ არ გაგიმართლათ წარსულში კონკრეტულ პიროვნებასთან, მომავლიდან აუცილებლად მოდის თქვენთვის ახაცა ბედნიერება. მოდით ვნახოთ, ერთი შევეკითხოთ მომავლის ბედნიერებაც ისე. ვნახოთ როგორ ჩანს. მომავლის ბედნიერება. ვისაც დედა უნდა რომ გახდეს, პირდაპირი პასუხია ამაზე. თქვენი დედობა და დაოჯახება. აქ არის ნათლობის ესეთი სცენა. ბავშვს ნათლავენ. ეს არის ძალიან არაჩვეულებრივი არკანი. ეს არის თასების ტუზი. რაღაცა იწყება თქვენ ცხოვრებაში, რაღაც დიდი ბედნიერება.
ერთდროულად გაჩნდება თქვენ ცხოვრებაში როგორც მეორე ნახევარი, ასევე ბავშვიც. ხო გესმით? თქვენ ერთდროულად დაოჯახდებით კიდევაც და გახდებით დედაც. ხოლო რაც შეეხება ამას ხუთიანის კვერთხები, ხო, ნუ ეს გამოდის ისეთი რაღაცა, რომ თქვენ ცხოვრებაში აი გამოინათებს. თქვენი იმედები ასრულდება, თქვენი სურვილები ასრულდება და ჩაგეტილი კარების გახსნა ხდება. ჩაგეტილი კარების გახსნა აი იმ გასაღებით, რომელიც გასაღებით გაჩვენეთ ზღან. ორი შვილი გეყოლებათ, ნახეთ. ორი შვილი. თქვენ ჩახართ როგორც იმპერატორი ქალი და ეს ორი ბავშვი თქვენ წინაშე. აი ესეთი პასუხები იყო თქვენთვის. დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად, დიდი მადლობა რომ მომისმინეთ, რომ მიყურეთ. არის დიდი ალბათობა და დიდი პერსპექტივა რომ ეს ინფორმაცია თქვენზე რეზონირდეს. მიუხედავად იმისა, რომ ეს იყო საჯარო გაშლა. შეაფასეთ ვიდეო, გამოხატეთ თქვენი შაბეშტილება ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ, მოიწონეთ. თითოეული თქვენი ლაიქი არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროსარხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში შეგიძლიათ დამირეკოთ, დავთქვათ დროს, საათი და აი ასეთ ფორმატში გავშალოთ ტარო თქვენთვის. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით დამშვიდებული, გაწონასწორებული, შეიარაღებული, გაფრთხილებული, თუ რა ვიცი, რაც გინდათ. აი, ამ შემთხვევაში საკუთარ თავში მონახავთ რაღაც ისეთ ძალებს ამ ჩვენი საუბრის მერე, რომ ბევრი რამე უფრო ადვილად გადასალახი მოგეჩვენებათ. მოგეჩვენებათ კი არა, მართლა რეალობაში მართლა ადვილად გადალახავთ. იმიტომ რომ ასეთი საუბრები და ტაროს ინფორმაცია ძალიან კარგად მოქმედებს ადამიანის ემოციებზე. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრაში.